მოგესალმებით, ეს არის დისკუსია ნიკო გერსამიასთან. დღეს ჩვენი სტუმარი არის გიორგი ბადრიძე, საქართველოს ყოფილი ელჩი დიდ ბრიტანეთში და კარიერული დიპლომატი. მოგესალმებით, ბატონო გიორგი. დიდი მადლობა, რომ დამთანხმდით ამ დისკუსიაზე და პოდკასტზე. მადლობა მოწვევისთვის. დავიწყოთ. პირველ რიგში რა გვაინტერესებს? საქართველოს დღევანდელი სიტუაცია საერთაშორისო ფონზე. როგორ შეაფასებდით ამას, როგორც კარიერული დიპლომატი? დაზიანდა თუ არა ქვეყნის იმიჯი და როგორი იმიჯი აქვს ამ სანქციების მერე ქვეყანას, თქვენი აზრით? ჩემი აზრით, საქართველოს დღევანდელი მდგომარეობის მთავარი პრობლემა არის არა მხოლოდ მისი საერთაშორისო იმიჯის დაზიანებაში, არამედ ის წარმოადგენს სერიოზულად დასუსტებულ, იზოლირებულ და აქედან გამომდინარე უფრო მაღალი რისკების მცირე ქვეყანას, გამომდინარე იქიდან, რომ ნებისმიერი ქვეყნისთვის, რომლის უსაფრთხოება დამოკიდებულია მის მჭიდრო ურთიერთობაზე მოკავშირეებთან, მის ფასეულობაზე სხვა ქვეყნებისთვის გარდა იმ იმპერიისა, რომელიც მუდამ ფიქრობს რაღაც საკუთარი კონტროლის აღდგენაზე, აი ასეთი ქვეყნების და ეს ძირითადად მცირე ქვეყნებია, უსაფრთხოება პირდაპირ არის დამოკიდებული იმაზე, თუ რამდენად მჭიდრო და ეფექტური სამოკავშირეო ურთიერთობები აქვს მის მიმართ კეთილგანწყობილ ქვეყნებთან. დღეს ეს მექანიზმები, რომელიც საქართველოს მეტნაკლებად სტაბილურობას უზრუნველყოფდა აწლევლების განმავლობაში, არის ყველაზე უფრო მეტად დაზიანებული და ყველაზე დიდი საფრთხეების წინაშე, ჩემი აზრით, საქართველოს დგას დღეს, როდესაც მან მისმა ნაწილ უკვე დე-ფაქტო ხელისუფლებამ მიზანმიმართულად და თავისით თქვა უარი მოკავშირეობაზე იმ ქვეყნებთან, რომლებიც აი ჩვენს უსაფრთხოებას და ეკონომიკურ კეთილდღეობას დიდწილად განსაზღვრავდნენ მთელი წლების განმავლობაში. კი, და ყველაზე ცუდი შემეცდი ისაა, რომ განცხადებები ისმის ოფიციალური პირებისგან, ქართული ოცნებისგან და ეგრეთ წოდებული ხელისუფლებისგან, რომ აი რა თქინდა ევროპა, რა თქინდა ის უვიზო მიმოსვლა, რომელზეც ცოტა ხანში ვილაპარაკებთ. არჩევნების მერე, რაც ეხა უმეტესობა ცივილიზებულმა სამყარომ არ აღიარა გარდა ჩინეთისა, აზერბაიჯანისა, თურქეთისა და სომხეთისა, მე ვფიქრობ, რომ ეს არის გეოპოლიტიკური კატასტროფა ქვეყნისთვის, იმიტომ რომ მე მახსოვს, აი რამდენიმე წლის სანამ ესე გაფუძნებოდა სიტუაცია, საქართველოში ისეთი სწრაფი პროგრესი ხდებოდა, იმდენი ესეთი მსოფლიო ლიდერი ჩამოდიოდა ქვეყანაში, რომ ქვეყანა სულ ჩანდა მსოფლიო მედიაში. აი მაგალითად, აი 2012-ში მე მახსოვს, აი ტრამპი ჩამოვიდა და ტრამპ ტავერს ხსნიდა. მერე როცა მოვიდა ქართული ოცნება ხელისუფლებაში არჩევნების შემდეგ, ივანიშვილი გამოვიდა და ტრამპს საერთაშორისო აფერისტი დაუძახა. და ტრამპ ტავერი გაუგო. ეხლა წინასაარჩევნოდ დაიწყეს აი ტრამპის ესე ქება, აი გაღმერთება, ესე შეიძლება ითქვას და ეხლა ისიც კი არის გლობალური ომის პარტია. რატომ შეიძლება იყოს ეს? ნებისმიერი ქვეყნის საგარეო პოლიტიკა ეფუძნება, როგორც წესი, ორ მთავარ მოსაზრებას ან ინტერესს. ერთი არის ამ ქვეყნის და ამ საზოგადოების ფასეულობები და მეორე არის ეროვნული ინტერესი, ანუ პრაგმატული ინტერესები და სამწუხაროდ ეს ორი ერთმანეთს ხშირად არ ემთხვევა ხოლმე და მთელი მიმდინარეობა არსებობს საერთაშორისო ურთიერთობებში, სადაც ცდილობენ ახსნას თუ რატომ არის ზოგჯერ ფასეულობების დავიწყება, მისაღები ინტერესების განსახორციელებლად. საქართველოს შემთხვევაში ძალიან დიდი ხნის განმავლობაში ჩვენ გვქონდა აი ამ ორი მთავარი ფაქტორის თანხმედრა. ქართველი ხალხის მიერ ევროპული დასავლური არჩევანი, რომელიც გაკეთდა არა რომელიღაცა პოლიტიკოსების ჯგუფის მიერ, არამედ თაობების მიერ ქართველების. საერთოდ შეგვიძლია ვისაუბროთ იმაზე, რომ დასავლური არჩევანი პირველად გაკეთდა აი ჩვენი
წინ 1000 წლების დასაწყისში 2000 წლის წინ. და შემდეგ საბოლოოდ გადაწყდა ეს დასავლური არჩევანი მე-4 საუკუნის დასაწყისში, როდესაც იქნა მიღებული ქრისტიანობა, როგორც ეს პირველ რიგში ფასეულობითიც იყო და ასევე გეოპოლიტიკური არჩევანიც. და მეორე მხარეს საქართველოს ეროვნული ინტერესის მთავარი ქვაკუთხედი იყო უსაფრთხოებისთვის და ეკონომიკური კეთილდღეობისთვის დასავლურ ქვეყნებთან ძალიან მჭიდრო პოლიტიკური, ეკონომიკური და უსაფრთხოების ალიანსი, რომლის გამყარება ხდებოდა ყველა წინა ხელისუფლების დროს. აი, ამას წინათ შევხვდი ედვარდ შევარდნაძის ინტერვიუს, სადაც ის სწორედ სიტყვასიტყვით ამბობდა, რომ დასავლური არჩევანი გარდა იმისა, რომ წარმოადგენს ქართველი ხალხის ისტორიულ არჩევანს, არის საფუძველი უსაფრთხოების და კეთილდღეობის. შემდეგმა ხელისუფლებამ ეს პოლიტიკა აქცია მთავარ მიმართულება ჩვენი პოლიტიკის. მაგრამ არსებობს მეორე ინტერპრეტაცია ეროვნული ინტერესის, უბრალოდ ინტერესი. როდესაც ეს ინტერესი არის არა ეროვნული, არამედ მმართველი ჯგუფის, შეზღუდული ჯგუფის ინტერესი და არადემოკრატიულ ქვეყნებში ძალიან ხშირია, როდესაც მმართველი რეჟიმის ინტერესები არ ემთხვევა ეროვნულ ინტერესებს და ეხლა გვაქვს პირდაპირ ესეთი შემთხვევა, როდესაც ქართული ხალხის ისტორიულ არჩევანს და მისი უსაფრთხოების და კეთილდღეობის ინტერესს პირდაპირ ეწინააღმდეგება დღევანდელი მმართველი რეჟიმის ინტერესი, რომელიც არის მოტივირებული თავისი რუსეთში უმეტესად დაგროვილი ქონების და შემდეგ ტყუილით და სხვადასხვა დაპირებებით მიღწეული აქაური ძალაუფლების შენარჩუნების ინტერესით არის განპირობებული. ის მოქმედებს აი ამ ქონებისა და ძალაუფლების შესანარჩუნებლად და ამისთვის დგამს ნაბიჯებს, რომელიც პირდაპირ ეწინააღმდეგება ქართველი ხალხის, როგორც თქვი, ფასეულობით და ასევე პრაქტიკულ ინტერესებს. ასე რომ მთელი ეს ლაპარაკი იმის შესახებ, რომ არაუშავს თუ აღარ იქნება თავისუფალი მიმოსვლა ევროკავშირთან, არაუშავს თუ არ გვექნება ეკონომიკური ურთიერთობები და თუ ევროკავშირში ინტეგრაციის პროცესი გაჩერდება, ეს არის პირდაპირ სხვა სიტყვების მოძებნა გამიჭირდება ღალატი, აი ქართველი ხალხის ფასეულობების და მისი არჩევანის მხოლოდ იმისათვის, რომ ერთმა კაცმა და მის გარშემო ორგანიზებულმა აი მაფიოზურის მსგავსმა რეჟიმმა შეინარჩუნოს კონტროლი ამ პატარა ქვეყანას. საერთოდ შეიძლება სამართლიანიც ყოფილიყო, რომ თავისი პოლიტიკური ჯგუფისთვის ივანიშვილს ეწოდებინა არა ქართული ოცნება, არამედ ოლიგარქის ოცნება. იმიტომ რომ ოლიგარქის ოცნება არის ზუსტად ის, რასაც ის აშენებდა წლების განმავლობაში. ეს არის საკუთარი კერძო ქვეყანა, რომელსაც ის მართავს გვარი შპს-სავით, ან საკუთარი რაღაც ზოოპარკივით, ან რაღაც აი ამდაგვარი ორგანიზაციისავით, სადაც ის ნებას აძლევს რაღაც გარკვეულ ჯგუფს ადამიანებისა, მოიპარონ, გამდიდრდნენ დანარჩენი ხალხის ხარჯზე, ოღონდ თუ ისინი ერთგულად ემსახურებიან მის ინტერესს და მისი კონტროლის ინტერესს. დღეს სამწუხაროდ აი ასეთ ეტაპზე ვართ. რაც როგორც თქვი, არის ისტორიული ღალატი ჩვენი მთელი განვლილი წლების განმავლობაში მიღწეული ყველაფრისა და როგორც თქვი, ეს არის ღალატი ქართული ხალხის ისტორიული არჩევანის და მისი ფასეულობების. ეს მართლაც ესე არის. უვიზო მიმოსვლა ახსენეთ და ამაზე მინდა ეხლა დავიწყოთ ლაპარაკი. საქართველოს უვიზო მიმოსვლა 2017-ში მოიპოვა და ეს იყო უდიდესი მიღწევა ქვეყნის, იმიტომ რომ ჩვენ თუ არ ვთქვი 61 ქვეყანა არის, რომელს ევროკავშირის გარეთ, ვისაც აქვს უვიზო მიმოსვლა შენგენის ტერიტორიაზე. ჩვენ ეხლა დიდი შანსია რომ ეს დავკარგოთ. გუშინ გააკეთა პაპუაშვილმა განცხადება, რომ ვითომ არაფერი არ არის ეს უვიზო მიმოსვლა. როგორი ზიანი შეიძლება მიიღოს ქვეყანამ და ხალხმა თუ ეს ჩვენ დავკარგოთ. მოდი ჯერ ვთქვათ რა არის ეს და რატომ გვაქვს. როდესაც
საქართველომ სრულიად ნათლად და ღიად დააყენა საკითხი ევროკავშირში თავისი არა უბრალოდ ინტეგრაციის, არამედ მასში გაწევრიანების შესახებ და ეს როგორც თქვი, იყო გამოხატულება ქართული ხალხის სურვილის და ინტერესისა მრავალი წლის განმავლობაში და წინა ყველა თაობის პირობებში ეს იყო ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტი. ევროკავშირმა გადადგა რამდენიმე შემხვედრი ნაბიჯი. მათ შორის იყო ასოცირების შესახებ და თავისუფალი ვაჭრობის შესახებ შეთანხმებების ხელმოწერა უკვე ამ ხელისუფლების პირობებში. მე როგორც აღმოჩნდა, ამ ხელისუფლებას არანაირი განზრახვა არ ჰქონია მათი შესრულების, რადგან ასოცირების შეთანხმება წარმოადგენს რეალურად განსახორციელებელი რეფორმების ნუსხას, ანუ საშინაო დავალებას ქვეყნისთვის, რომელსაც განცხადებული აქვს, რომ უნდა იყოს ევროკავშირის წევრი. ხოლო თავისუფალი ვაჭრობის შესახებ შეთანხმება არის უზარმაზარი პრივილეგია, ანუ წარმახასიათებელი საშუალება ევროკავშირის მხრიდან, რომელიც ქვეყნებს, რომლებსაც აქვთ ესეთი მისწრაფება, აძლევს შესაძლებლობას შევიდნენ ევროკავშირის აი ძალიან სასურველ ბაზარზე. მთელი მსოფლიოს ეკონომიკების ერთ-ერთი დიდი მისწრაფებაა და მიზანია, რომ მსოფლიოს ერთ-ერთ ყველაზე დიდ ბაზარზე შევიდეს საბაჟო და სხვა შეზღუდვების გარეშე. და მხოლოდ შეზღუდული რაოდენობის ქვეყნებს აქვთ ესეთი პრივილეგია. და შემდეგ ევროკავშირმა ცალმხრივად მიიღო გადაწყვეტილება უკვე უვიზო მიმოსვლის შეთავაზების შესახებ საქართველოსთვის და ესეც არის პრივილეგია, რომელიც ეძლევა მხოლოდ ნაწილს ქვეყნების, ანუ პირველი კრიტერიუმი, რითაც ევროკავშირი იძლევა უვიზო მიმოსვლას, ეს არის, რომ შენი ქვეყანა უნდა იყოს საკმარისად მაღალი ეკონომიკური განვითარების და კეთილდღეობის, რათა ამ ქვეყნიდან არ იხულოს გაჭირებულმა ხალხმა და არ შევარდეს იქ ლტოლვილად. ხო, რადგან უვიზო მიმოსვლა იქ დარჩენის უფრო მაღალ რისკებს ქმნის. საქართველო ამ კატეგორიაში არ შედიოდა 2017 წელს. საქართველო მაშინაც იყო და დღესაც რჩება შედარებით ღარიბ ქვეყანა. ამიტომ ეს გადაწყვეტილება იყო მიღებული სწორედ როგორც პოლიტიკური წახალისების მექანიზმი, რა თქვენ გააგრძელეთ იმუშავეთ დემოკრატიულ და ეკონომიკურ რეფორმებზე და აი ჩვენ გაძლევთ საშუალებას, რომ თქვენ ევროპასთან უფრო ფიზიკურად უფრო ახლოც კი იყოთ. ოღონდ მე შეგახსენებთ, რომ საქართველომ არა მარტო ასოცირების შეთანხმება არ შეასრულა, ანუ არ განახორციელა უამრავი აუცილებელი რეფორმა და ყველაზე მთავარი იყო დემოკრატიული ინსტიტუტების გამყარება, რომლის ნაცვლად ჩვენ მივიღეთ რუსული ტიპის ძალაუფლების ვერტიკალი, რომელსაც აკონტროლებს ერთი კაცი და ამ კაცს არანაირი ოფიციალური თანამდებობა არ უკავია. თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმებაც კი არ გამოიყენა ამ ხელისუფლებამ. ამ შეთანხმების ძალაში შესვლის შემდეგ ევროკავშირი კი არ გახდა საქართველოს ყველაზე დიდი სავაჭრო პარტნიორი. პირიქით, რუსეთთან გაიზარდა ვაჭრობა და ეს გაკეთდა სრულიად მიზანმიმართულად. ეს ხელისუფლება ამ ურთიერთსავაჭრო ურთიერთობების გაღრმავებას რუსეთთან პირდაპირ და შეგნებულად ხელს უწყობდა და შემდეგ, როდესაც 2022 წელს მაგალითად თელმა სოფლიო ნორმალური ქვეყნების უმრავლესობამ სანქციები დაუწეს რუსეთს, გამოგვიცხადა, რომ აი ჩვენ ვერ შევერთდებით ამ სანქციებს, იმიტომ ჩვენ დამოკიდებული ვართ რუსეთზე ეკონომიკურად. ოღონდ ამ ხელისუფლებამ გაგხადა ისევ დამოკიდებული რუსეთზე, რუსეთთან ვაჭრობაზე, მათ შორის არსებობს გარკვეული ისეთი პროდუქტები, რომელიც ეკონომიკისთვის წარმოადგენს სტრატეგიულად მნიშვნელოვან საცოცხლოს, აი მაგალითად ხორბალი და ფქვი, რომელიც 100%-ით რუსეთიდან შემოდის. ან რუსული ბაზარი არის მთავარი ბაზარი გარკვეული ტიპის ქართული პროდუქტის, მაგალითად იგივე ღვინისთვის, რომელიც მანამდე ნასწავლი ჰქონდა, როგორ გაგვეყიდა სხვა საერთაშორისო ბაზრებზე. ხო? და გავიმეორებ, უვიზო მიმოსვლა იყო პრივილეგია, რომელიც ეძლევა ან ყველაზე მდიდარ და სტაბილურ ქვეყნებს, რომლებიც არიან ევროკავშირის პარტნიორი ქვეყნები, ან ჩვენ შემთხვევაში, მიუხედავად იმისა, რომ არ ვიყავით ეკონომიკურად განვითარებული, ჩვენ მოგვეცა როგორც პრივილეგია და წახალისება რეფორმების გასახორციელება. დღეს, როდესაც ევროკავშირი ხედავს, რომ პირდაპირ და
სხვადასხვა გულწრფელი და ნამდვილი რეფორმები არც მანამდე იყო, მაგრამ ყოველ შემთხვევაში არსებობდა იმიტაცია პროდასალური კურსისა, ხოლო ბოლო რამდენიმე წელია ეს კურსი უკვე ღიად არის შებრუნებული რუსეთისკენ, ირანისკენ და ჩინეთისკენ. მე არაფერი საწინააღმდეგო არ მაქვს ჩინეთთან და აღმოსავლეთის ქვეყნებთან აქტიური სავაჭრო ურთიერთობების, პოლიტიკური ურთიერთობების, ოღონდ უნდა კარგად გვესმოდეს, რომ აქ საუბარი არის პირდაპირ შეტრიალებაზე, დასავლეთის ჩანაცვლებაზე ჩინეთით, ირანით და რუსეთით. და არც არაფერი დასაძრახისი არ არის, ჩემთვის სრულად გასაგებია, რატომ აქვს თურქეთს, სომხეთს და აზერბაიჯანს ყოველგვარი კითხვების გარეშე ურთიერთობა ამ ხელისუფლებასთან, რომელიც არ არის ლეგიტიმური და რომელსაც არ ცდილობენ დემოკრატიული ქვეყნები. ეს არ არის მარტო იმიტომ, რომ ავტორიტარული რაღაც სოლიდარობა აქვს. ეს მეზობლებს შორის ურთიერთობის საკითხია და სტრატეგიული ინტერესი აქვს, სასიცოცხლო ინტერესი აქვს აზერბაიჯანსაც და სომხეთსაც საქართველოს ურთიერთობაში და ისტორიული თურქეთსა. ეს გასაგებია, მაგრამ ჩვენი მხრიდან ავტორიტარულ ანტიდასავლურ რეჟიმებთან ურთიერთობების დემონსტრაციული გამყარება იმ ფონზე, როდესაც ხდება კატასტროფული ჩამოშლა ჩვენი პარტნიორობისა დასავლურ ქვეყნებთან, არის ძალიან ნათელი გამოხატულება იმისა, თუ რა განზრახვა აქვს ამ ხელისუფლებას. იგივე არაფერი საწინააღმდეგო არ მექნებოდა ჩინური ენის სწავლების საქართველოს ბავშვებისთვის ჩვენ სკოლებში, მაგრამ როდესაც ეს ხდება დემონსტრაციულად დასავლეთთან, აი ამ სკანდალური წაკიდების ფონზე, ესეც წარმოადგენს პოლიტიკურ მესეჯს, გზავნილს და არჩევანის გამოხატულებას. ანუ დღეს საქართველოს საზოგადოება განსაკუთრებით მის ახალგაზრდობას პირდაპირ ემუქრება ის, რომ ჩვენ გვერთმევა მათ პირველ რიგში ერთმევად ჩვენი ქვეყნის ნორმალური დემოკრატიული და დასავლეთთან დაკავშირებული მომავალი. და ეს იყო მისწრაფება საუკუნეების განმავლობაში ჩვენი წინაპრების და ყველა თაობისა, რომელსაც ჰქონდა რაიმე არჩევანი 1918 წელსაც ევროპული არჩევანი გაკეთდა და აი წინა ყველა ხელისუფლების მიერაც იყო გაკეთებული ეს არჩევანი, იმიტომ რომ ყველას კარგად ესმის, რომ მხოლოდ დასავლეთში ინტეგრირებული ქართული სახელმწიფო შეიძლება იყოს უსაფრთხო და დაცული იმისგან, რაც დღეს უკვე შეფარვის გარეშე მომდინარეობს რუსეთიდან, რომ აღადგინოს თავისი იმპერიული კონტროლი სამხედრო, პოლიტიკური და ეკონომიკური ყველა იმ ტერიტორიაზე, რომელსაც ის მიიჩნევს თავისი იმპერიის ისტორიულ კუთვნილებად. ის არ აღიარებს არც პრორუსული და არც ანტირუსული ხელისუფლების პირობებში არ აღიარებს ჩვენაირი ქვეყნების უფლებას საერთოდ იყოს დამოუკიდებელი. აი სულ ესე. კი და ეს მართლაც ურთულესი არის რუსეთს ეს იმპერიული ამბიციები და კიდე დემონსტრაციულად რომ იყავს, აი ავტორიტარული რეჟიმებთან თანამშრომლობს ქართული ოცნების ხელისუფლება. მაგრამ ქართული ოცნების ხელისუფლება მიიღო პასუხი დასავლეთიდან და ეს არის სანქციები, განსაკუთრებით ამერიკული და ბრიტანული სანქციები და ამაზე მინდა გელაპარაკოთ. რამდენიმე კვირის წინ დაასახა ბრიტანეთმა დააწესა სანქციები, ამერიკა ამკაცრებს სანქციებს მაღალჩინოსნებზე. რა ეფექტი აქვს ამ სანქციებს ქართულ პოლიტიკაში? შიდა და საგარეო. ну, მოკლედ რომ ვთქვათ, როგორც ჩანს, განსაკუთრებული ეფექტი არ აქვს და ვერც ექნებოდა, როდესაც ამ სანქციებს იღებდნენ ესე ნელა და ესე რბილად. ნელ-ნელა რეჟიმი მოემზადა ამ სანქციებისთვის, ყოველ შემთხვევაში ივანიშვილმა მოასწრო თავისი აქტივების ევაკუაცია, მაგისტრის სპეციალური კანონიც მიაღებინა პარლამენტს, რომ თავისი ოფშორული ანგარიშებიდან თუ საზღვარგარეთული ანგარიშებიდან და ფიზიკური აქტივების სახით საქართველოში შემოტანილი მისი ქონება არ ყოფილიყო დაბეგრილი, ისე როგორც თქვა ჩემიან თქვენი გამოწერილი რაიმე საგანი რო ჩამოვიდეს, არ ვიცი, თემუდა რო გამოიწერო რაღაცა იმაზე და ბეგრავს საგადასახადო და ივანიშვილმა ამის მილიარდიანი თავისი კოლექცია ყოველგვარი გადასახადების გარეშე შემოიტანა საქართველოში და ამის გარდა კიდე რამდენი და რა არის შემოტანილი ანგარიშების სახით თუ ქეშის სახით
ძალიან სათქმელად ფაქტია, რომ ის გამზადებულია სრული იზოლაციისთვის და ეს მისი არჩევანია დასავლეთისგან და ესეთი რბილი სანქციები მაინც და მაინც დიდ ეფექტს არ ახდენს. ამერიკული სანქციები იყო პერსონალური მის მიმართ, მაგრამ არ ეხებოდა მის ბიზნესებს და მისი ოჯახის წევრებს. ანუ მას შეიძლება ბიძინა ივანიშვილის სახელზე აღარ ქონდეს ბარათი, მაგრამ თავისი რამდენიმე 1000 სხვადასხვა ორგანიზაციის და ბიზნესის სახელზე არსებული ბარათით შეუძლია ისარგებლოს. მას ისედაც ისევე როგორც ყველა ოლიგარქს უამრავი თავისი ბიზნესი თუ ქონება გაფორმებული აქვს ვიღაცას სხვის სახელზე. ასე რომ ეს იყო რბილი ნაბიჯი, სავარაუდოდ გამპირობებული იმ იდეით, რომ აი იქნებ ეს იყოს გაფრთხილება და ივანიშვილმა ეს მიიღოს ხედველობაში და შეცვალოს კურსი, მაგრამ მას აშკარად წილი ნაყარი აქვს აკეთებული აქ არჩევანი. რატომ თანამშრომლობენ ამის ფონზე მისი რეჟიმის წევრები საკუთარი ინტერესების საზიანოდ? შეგვიძლია ვივარაუდოთ, რომ ისინი ჩაყენებული არიან ესეთი არჩევანის წინაშე. პირველი, ჩემი ვარაუდია, რომ ბიძინა ივანიშვილს ყველა მათგანზე აქვს კომპრომატი და ამიტომ ისინი ვერ აუჯანყდებიან. მეორე, რომ მათი კეთილდღეობა პირდაპირ მიბმულია იმ კორუმპირებულ სისტემაზე, რომელიც შექმნა ივანიშვილმა საქართველოს შიგნით და კი გული დაწყდება მათ ზოგიერთ წარმომადგენელს, რომ ვთქვათ, ლონდონში და სხვაგან ვერ იმოგზაურებენ, მაგრამ არჩევანი გაკეთებული აქვს იმ უკანონოდ მოპოვებული სიმდიდრის შესანარჩუნებლად, რომელიც მათ აქვთ საქართველოში. ასე რომ სამწუხაროდ ეს სანქციები ჯერჯერობით რაიმე ქმედით ცვლილებებს ვერ იწვევს ივანიშვილის და მისი რეჟიმის საქციელში. ახალი არჩევნების შემდეგ როგორ შეიძლება აღვადგინოთ საქართველოს რეპუტაცია საერთაშორისო ფონზე? ეხლა ჩვენი რეპუტაცია არის დაზიანებული, თქვენ როგორც ახსენეთ, ჩვენ მივდივართ იზოლაციისკენ, როცა შეიძლება ეს ხელისუფლება, როგორ შეიძლება ეს აღდგეს? პირველ რიგში ეს დამოკიდებული იქნება იმ პოლიტიკურ კლასზე, რომელმაც უნდა გადაიბაროს ქართველი ხალხის სახელით მართლობა და დემოკრატიული ინსტიტუტების აღმშენებლობას დაუბრუნდეს. ეს ერთი. მეორე, ეს არის რა თქმა უნდა დიპლომატია, რომელშიც უნდა დაბრუნდნენ უამრავი პროფესიონალი და წესიერი ადამიანები, რომლებიც იქნენ პოლიტიკური ნიშნით და მიზანმიმართულად განდევნილი ამ სამსახურიდან, რომლებსაც აქვთ შეტანილი წვლილი ამ ქართული დიპლომატიური სკოლის მშენებლობაში. მაგრამ ეს ავტომატურად და ერთ დღეში ვერ მოხდება, საერთოდ რეპუტაციის გაფუჭება ბევრად უფრო ადვილია, ვიდრე მისი აღდგენა. ასე რომ ქართულ დიპლომატიას წინ ექნება ძალიან დიდი სამუშაო ჩასატარებელი, მაგრამ მთავარია, რომ საქართველოს პოლიტიკური სისტემა, მისი პოლიტიკური ინსტიტუტები, მისი ახალი ხელისუფლება ნათლად და ლეგიტიმურად გამოხატავდეს ქართული ხალხის ინტერესებს და როდესაც ჩვენი პარტნიორები იხილავენ ასეთ ხელისუფლებას, მათი შემოbrunება საქართველოსთან თანამშრომლობისკენ ბევრად უფრო რეალისტური იქნება. დღევანდელ პირობებში ამას გამოვიწყო. ან თქვენ როგორც თქვით, საქართველოს დიპლომატიას აქვს ურთულესი გზა წინ რომ აღადგინოს ეს რეპუტაცია. თქვენი აზრით, რამდენი ხანი შეიძლება დასჭირდეს ამას და რა ძალისხმევა დასჭირდება ამას? მთავარი იქნება როგორც დასავლელი პოლიტიკოსების და დიპლომატების, ისე დასავლური საზოგადოებებისთვის იმის ახსნა, რომ აი ეს ბოლო რამდენიმე წლის მდგომარეობა იყო გამონაკლისი, გადახვევა ერთგვარი და არა გამოხატულება ქართული ხალხის არჩევანის და რომ ჩვენ ვიმსახურებთ ნდობას, მაგრამ ეს იქნება საკმაოდ რთული გასაკეთებელი. ვადა ევროკავშირს მაგალითად გამოცხადებული აქვს, რომ შემდეგი გაფართოება იქნება 2030 წელს, რაც ძალიან მალეა და ამ
მატარებელს ჩვენ თუ მივუსწრებთ, აი ეს ძალიან ძალიან მნიშვნელოვანი იქნება და დამოკიდებული იქნება იმაზე, თუ რამდენ ხანს გვეყოლება ეს არალეგიტიმური და ანტიდასავლური რეჟიმი, რადგან სამწუხაროდ ჩვენ შეიძლება ეს ისტორიული შესაძლებლობა ხელიდან გავუშვათ. ვიმეორებ, ძალიან სერიოზული სამუშაო და ძალისხმევა ექნება გასაღები ქართულ დიპლომატიას. ამის გამოცდილება გვაქვს, უამრავი ადამიანი არის, ვისაც თავის დროზე 90-იანი წლებიდან დაწყებული აქვს ნამუშევარი იმაზე, რომ დასავლეთში გაეგოთ ვინ ვართ, რომ არ ვართ მაგალითად რუსეთის პროვინცია, რომ გვაქვს ჩვენი სახელმწიფოებრიობის ისტორია და რომ ეს ისტორია ყოველთვის დაკავშირებული იყო დასავლურ არჩევანთან. და რომ თანამედროვე საქართველო არის იმ საზოგადოების, რომელსაც სურს ევროპული დემოკრატიული სისტემის მშენებლობა. აი ამ მდგომარეობას უნდა დაუბრუნდეთ, რაც შეიძლება მალე, რადგან ევროკავშირის თავისებურება იმაშია, რომ მისი გაფართოების, მასში მოხვედრის შესაძლებლობა მხოლოდ რაღაც ისტორიულ ეტაპზე არსებობს ხოლმე და შეიძლება ის საბოლოოდ დაიხუროს რაღაცა ხნის შემდეგ. და ჩვენი გადაცემის საბოლოო შეკითხვა თქვენთან. სად ხედავთ საქართველოს 10 წელიწადში? მე შემიძლია მხოლოდ თქვა ის თუ სად ვისურვებდი საქართველოს საკმარისი დრო არის 10 წლის შემდეგ საქართველო იქნება უკვე მეხუთე 10 წლებში თავის დამოუკიდებლობის და ეს დრო საკმარისი მეტია იმისათვის რომ შიდა სახელმწიფოებრივი მშენებლობა და ასევე მისი რეინტეგრაცია დასავლურ სტრუქტურებში იყოს წარმატებით განხორციელებული. ოღონდ ეს ხდება მუდმივი წინააღმდეგობის ფონზე, როგორც რუსეთის მხრიდან და ასევე როგორც აღმოჩნდა რუსეთის მოკავშირე შიდა, არ მინდა ვიხმარო ხეში გამოთქვამი, მაგრამ მოღალატეების გარკვეული ქმედებების ფონზე, რომელიც დაიწყო ძალიან ადრე. დამოუკიდებლობისთანავე ჩვენ შიდა განხეთქილებებმა უკან დაგვწია. აი მაგალითად ბალტიელი ჩვენი თანამოძმეების გზა აღმოჩნდა განსხვავებული და ჩვენი განსხვავებული. ბალტიელები თავიდანვე შეთანხმდნენ, რომ არანაირი შიდა პოლიტიკური დავები არ ღირს იმათ, რომ რისკის ქვეშ დააყენო ქვეყნის დამოუკიდებლობა და ამ დამოუკიდებლობას მიაღწიეს. შემდეგ საზოგადოებები და ეს სამი ქვეყანა ერთმანეთში შეთანხმდნენ, რომ არანაირი ძიძგილაობა საზღვრებზე თუ სხვა საკითხებზე არ დაქონდეთ და ერთად უნდა იარონ ევროკავშირის და ნატოს მიმართულებით და ორივე მიზანს მიაღწიეს და დღეს ესენი არიან სამივე მაღალი კეთილდღეობის და უსაფრთხოების ქვეყნები. ჩვენ სამწუხაროდ ყველა ეტაპზე ვეხმარებოდით რუსეთის იმპერიულ ინტერესს იმით, რომ ერთმანეთში მუდმივად ქონდა ეს ძიძგილაობა და ძალიან ხშირად ეგოისტური ინტერესის გამო თუ პირდაპირ მნიშვნელოვანი ღალატის გამო ჩვენ ვკარგავდით ისტორიულ შესაძლებლობებს. მე ვისურვებდი, რომ 10 წლის შემდეგ საქართველო იყოს მტკიცე წარმატებული წევრი ნატოსი და ევროკავშირის, რადგან ალტერნატივები არის ძალიან ცუდი ისტორიულად. ძალიან დიდი მადლობა გადაცემისთვის. მადლობა.